დოკზე ძალიან ბევრი სიტყვებია. დოკ დუწარ. იმიტომ რომ ქართულშიც აგრეა. გული სავსე, გული. გულით გაძღომა, მოყირჭება, გულის ასუყება. მაგალითები არის ენახინ დოკ ღაზეჩ დახრევ დუწდიენ. აი ეს ნახინ დოკ, ენახინ დოკ. ღაზეჩ ამ ხალხის დახრევ დუწდიენ. კარგი. გააძღო, ხო. ცხოვრებამ გააძღო. ოხვინ ხინკლივ დოკ დუწდიენ. დიდხცო და ამაკინგე. ვამე ხინკალი იმდენი ჭამა რომ ხორცი. გული არისო? ხორცი ვეღარ შეჭამაო. აა დიდხცო და ამაკინგო. დოკ დოგარ გულის გატეხა. დოკ დოგდაილნო. დოკ გულის გულგატეხილი. გატეხილი გული. მარ ვალჩე დოლინ ჟერ დოკ დაილნ ია. მარველჩე დოლი ჟერ დევინია. ქრის სიკვდილის შემდეგ ქრივი გულგატეხილია. დოკ დოგდალარ ოყეჩონ ზორეშ დოკ დოგდალნორ. მოხუც. გული გასტეხიაო. ეპწარ არის მიზიდვა. გული მიუწევს. ყერფსეგ დოკ ეპწსენ. საზამთროსკენ გული მივიწევს. ხო. ყერფსეგ სწორია? ყერფსეგ სწორია. ყერფსეგ. ესე იგი ო ბოლოში ეგ ნიშანი რო აქვს ვ-სავით ისმის. ყერფსეგ. მაინც არის შენ იმიტომ ვიძახი რომ ესეა თუ ისე. მე გამიკეთეთ გული ათერდი და გამიკეთეთ მარტო თქვენ მაქებთ. მაინც მე არ მაქებ. მარინას.